აი დონეცკის ამბავი. დონეცკში ვეთამაშებით, დონეცკის შახტი დუბჩი ვითამაშე, ის თამაში და 3-1 ვაგებთ. დონეცკის შახტი 99 წუთზე დაიდო პენალტი. საჭმე ჩასწვინა, დადო 11 მეტრიანი ჩვენს სასარგებლოდ და თქვა რომ სისტოგი მიცა თამაში და ბოლო უდარია. აჰა. ახლა შევაგდებ 3-2 ვაგებთ, ვერ შევაგდებ 3-1 ვაგებთ და ჩავდები ყველანაირად ახლა ისო მეკარეს რომ შევხედე რომ გადახდა ერთ კუთხეში და გავაგორენელა მეორე კუთხეში. დაეცა, გამოხედა ბურს, წამოხდა, გამოეკიდა და ყარის ხაზი გადაჭრა, დავარდა მუხლებს. ამიტყდა სიცივი. ყვითელი ბარათი. მეკარის შეურაცხყოფისთვის მივიღე ყვითელი ბარათი. ზაშტო მეუთხარდეს და ისდი ვატერს პოვრა.